ინდოეთიკალების ყველაზე სახიფათო ქვეყანაა. ასეთია ტომას როიტერს ფაუნდეიშენის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგი. დასკვნა გაეროს წევრი ქვეყნების 550 ექსპერტის გამოკითხვის შედეგად იქნა გამოტანილი. 2007-2016 წლებში ინდოეთში ქალების წინააღმდეგ ჩადენილი დამშაულების რაოდენობა 83%-ით გაიზარდა. ყოველ საათში ქვეყანაში გაუპატიურების 4 შემთხვევა ფიქსირდება. ყველაზე სახიფათო ქვეყნები სამეულში, ასევე ავღანეთი და სირია შევიდნენ. ათეულს კი შეერთებული შტატები ხურავს.